პრეზიდენტის რეზიდენციასთან ეგრეთ წოდებულმა ასტუპნიკებმა დღეს აქცია გამართეს. შეკრებილები იმ ბინების დაკანონებას ითხოვენ, რომელიც მათ ჯერ კიდევ საბჭოთა კავშირის პერიოდში იყიდეს, თუმცა მაშინ რეესტრის არარსებობის გამო დაკანონება ვერ მოხერხდა. ახლა კი მათ $10,000 სანაცვლოდ ბინების დაცლას ავალდებულებენ. Ჩვენ პერმანენტულად გამომართავთ ამ აქციებს, სანამ ამ ადამიანების მოთხოვნები არ იქნება დაკმაყოფილებული. Სახელმწიფო უნდა ზრუნავდეს ხალხზე და არა პიარ აქციებით უნდა იყოს დაკავებული. Და დღეს 10,000-ობით არის ისეთი ოჯახი, ვინც არის პრაქტიკულად ღია ცის ქვეშ და სახელმწიფო მათ მიმართ არაფერს არ აკეთებს.